მოგესალმებით ყველას, ჩვენ ვართ კომპანია როგანტინის წარმომადგენლები ნათია და მარინა. დღეს თქვენ უკეთ გაგვიცნობთ და გაიგებთ თუ რას თავაზობს კომპანია როგანტინი ქალაქ ბათუმს. ნათია, მოდი დავიწყოთ ჩვენი ისტორიით, საიდან ვართ და როგორ მოხვდით საქართველოში. კომპანია როგანტინი დააარსა მიშელ როგანტინიმ, ის წარმოშობით იტალიიდან იყო. კომპანია დაარსდა 1967 წელს შვეიცარიაში. ამ ეტაპისთვის კომპანიას განაგებს მისი შვილიშვილი ალესანდრო როგანტინი. ჩვენ ვახდენდით სხვადასხვა მომსახურების გაწევას, როგორც შვეიცარიაში, ასევე ევროპის ბაზარზე. ყველასათვის ცნობილია ქართველების სტუმართმოყვარეობა და შვეიცარიელების პერფექციონიზმი. ამ ორ თვისებებზე დაყრდნობით გადავწყვიტეთ კომპანია საქართველოშიც აგვეარსებია, კერძოდ ბათუმში, რუსთაველის 15 ნომერში. აი აქ ვახდენთ ჩვენ VIP კონსიერჟ მომსახურების გაწევას. მარინა, რა შეგიძლია ჩვენი VIP მომსახურებასთან დაკავშირებით რო გვიამბო? ჩვენ უზრუნველყოფთ მომხმარებელთა ხარისხიან მომსახურებას ყოველდღიური დავალებების შესრულებიდან ექსკლუზიური ივენთების ორგანიზებამდე. მაგალითად რომ ავიღოთ საქმიანი ტურიზმი, VIP ტრანსფერი, იახტის ან ვერტმფრენის დაქირავება, VIP კონსიერჟის მომსახურება და კიდევ ბევრი რა. საკმაოდ საინტერესო, მინდა გითხრა და ძალიან მრავალფეროვანი. და სად შეიძლება ამ ყველაფრის ნახვა? გადადით ჩვენ ოფიციალურ ვებგვერდზე rogantini.gz-ზე, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი მომსახურება და დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე. ჩვენ არა მარტო VIP მომსახურებას ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს, არამედ პროფესიონალობითაც ვართ დაკავებული. მარინა, რით არის ჩვენი პროექტი განსხვავებული სხვებისგან? ორიოდე სიტყვით რო გითხრა. კი ბატონო, ჩვენი პრემიუმ კლასის პროექტი როგანტინი Swiss Village მდებარეობს ქალაქ ბათუმიდან 15 წუთის სავალზე, კერძოდ ჩაქვში და აი აქ ჩვენ გვაქვს ბუნებით უნიკალური ადგილმდებარეობა, რომელიც ქმნის ჯანსაღი ცხოვრების პირობებს და შესაბამისად დადებითად მოქმედებს ჩვენს ყოველდღიურ განწყობაზე. ეკოლოგიურად სუფთა გარემო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ამაში დამეთანხმები ალბათ. სრულიად გეთანხმები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩაქვის ცენტრალურ პარკში, სადაც გვერდით გვაქვს სკოლა. აქვე მდებარეობს რაგბის ახალი სტადიონი, რომელიც მშენებლობის ეტაპზეა და აი აქედან ჩვენ პროექტამდე სულ 2 წუთის გზაა. ნათია, თუ იცოდე რომ ჩვენ პროექტთან მისასვლელამდე აშენდა ძალოსანთა ახალი სპორტული კომპლექსი და რომელიც უკვე რეალურად ფუნქციონირებს. რა საინტერესოა. ანუ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვაშენებთ ინფრასტრუქტურით განვითარებულ უბანში. დიახ, მასეა. რაც დაიწყე ინფრასტრუქტურაზე საუბარი, აქ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მობინადრების კომფორტისთვის შეიქმნება ყველანაირი შესაბამისი პირობა და ჩვენც როგანტინის Swiss Village პროექტის ტერიტორიაზე იქნება ღია საცურაო აუზი თავისი ბარით, რესტორანი თავისი ულამაზესი ლაუნჯ სივრცეებით, ასევე ბავშვთა გასართობი და სასპორტო სივრცეები, საპარკინგე სივრცე, სუპერმარკეტი, სპა, ფიტნესი და რაც არანაკლებად მნიშვნელოვანი ტრანსფერ სერვისი კომპლექსიდან სანაპირომდე. ვთქვათ, რომ ჩვენი კომპანია სრულიად ზრუნავს მის მობინადრეებზე. როდესაც პროექტი დასრულდება, ფასადი დამუშავებული იქნება, იპრიალებს და მას ექნება მოზაიკის ეფექტი. და თუ რატომ, ამაზე უკვე მარინა ისაუბრებს. იმიტომ რომ ტერაცოს დაგება მოიცავს გრანიტის, მარმარილოს და კვარცის ნატეხების ერთმანეთში შერევის საფეხურს. მოდი ვაჩვენოთ ჩვენი პროექტი და თან გავაგრძელოთ საუბარი. რომ ჩვენი საუბარი გავაგრძელოთ, ზუსტად ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენ ფასადს აქვს ვიზუალურად განსხვავებული მოზაიკის ეფექტი. რაც შეეხება აპარტამენტებს, აქ ჩვენ გვექნება ტერაცოს იატაკი, ელეგანტური ზედაპირით და დამტვირთვის მიმართ მაღალი გამძლეობით. შესაბამისად, ტერაცოს იატაკის მოვლა გრძელვადიან პერსპექტივაში ადვილია და ეს იატაკი ყოველთვის გამოიყურება კარგად. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ეს არის პირველი პროექტი, რომელიც მსგავსი მასალით და ტექნოლოგიებით შენდება. დიახ. ნახეთ როგორი მშვენიერი პეიზაჟია. ლამაზი. ზღვის და მთის ხედებით. მარინა, აქ ცხოვრება ხო ერთი სიამოვნებაა? სრულიად დაგეთანხმები, აქ მოსვლა ყოველთვის მიხარია. ამიტომ მეგობრებო, არ გამოტოვოთ შანსი შეიძინოთ აპარტამენტი პრემიუმ კლასის ქონების ყველა მახასიათებლებით. გადადით ჩვენ ოფიციალურ გვერდზე rogantinidevelopment.com-ზე, შეავსეთ განაცადის ფორმა და ჩვენ აუცილებლად დაგიკავშირდებით. მადლობა რომ გვიყურეთ. გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube გვერდი და ხშირად იხილავთ ჩვენ სიახლეებს.